დიდი და ლამაზი ტყის პირას ერთი კეთილი კაცი ცხოვრობდა. თვითონ ააშენა ტყესთან ახლოს თავისი სახლი და მშვიდად ცხოვრობდა ცოლთან ერთად. მთელ დღეს შრომასა და გარჯაში ატარებდა. ხვნათესვას რომ მორჩებოდა, მერე ტყეში მიდიოდა. შეშას ჩეხავდა, გირჩებს აგროვებდა, ველურ ხილს კრებდა და კმაყოფილი ბრუნდებოდა სახლში. ძალიან უყვარდა ცხოველები. თუ სადმე დაჭრილან დასნეულებულ ცხოველს იპოვიდა, აუცილებლად მოიყვანდა სახლში, უმკურნალებდა და ისევ ტყეში გაუშვებდა. მეგობრებიც გაიჩინა ტყეში. ერთ დათვს დაუძმობილდა განსაკუთრებით. ყოველთვის როცა ტყეში მიდიოდა, დათვი აუცილებლად ეგებებოდა და ხშირად მასთან ერთად ატარებდა მთელ დღეს. ერთხელ კაცმა გადაწყვიტა, დათვი შინ მოეპატიჟებინა. გამართალ ხინი კაცმა, გემრიელი შეჭამადები დაახვედრა სტუმარს. კარგი დრო გაატარეს, კარგად ისიამოვნეს. დაღამდა. გამოთხოვების დროც მოვიდა. გადაკოცნა დათვი კაცმა და თავის ცოლსაც უთხრა კოცნით დაემშვიდობეო. შეიშმოშნა ქალი, დიდად არ იყო კმაყოფილი დათვის სტუმრობით და არც მალავდა ამას. არიდა თავის სტუმარს. დათვის მყრალი სუნი არ მომწონსო, პირმყრალ სტუმარს ვერ ვეწყობიო. გამოაცხადა ხმამაღლა. შეცვა კაცი, მაგრამ უკვე რაღაც გახდებოდა. წავიდა დათვი, არაფერი უთქვამს. ტყის სიღრმეში ყუდრო და მოხერხებულ ადგილას ჰქონდა დათვს მოწყობილი ბუნაგი. დიდხანს ირჩევდა ამ ადგილს. თან ღრმად იყო ტყეში და თანაც სიმყუდროვეში. კარგად გრძნობდა თავს ამ გარემოში. უყვარდა თავისი ტყე. ერთხელაც გადაწყვიტა დათვმა თავისთან მიეპატიჟა კაცი. მე ხომ ვინახულე მისი სახლი. ეხლა მასაც უნდა დავათვალიერებინო ჩემი სამყოფელიო, ფიქრობდა დათვი. კაცმა სიხარულით მიიღო მეგობრის მოპატიჟება. თან ცულს წავიღებ, გზაში შეშას დავკოდ და წამოვიღებო, გაიფიქრა. შეხვდნენ მეგობრები ერთმანეთს, ძალიან გაუხარდათ ერთმანეთის ნახვა. კარგად იმუსაიფეს. დამშვიდობების დრო მოვიდა. ადგა დათვი და მეგობარს დაჟინებით მოსთხოვა თავზე ერთი ცული დამკარო. მეგობარმა უარი უთხრა. რაზედ უნდა გატკინო, რისთვის დაგარტყაო? არ იშლიდა თავისას დათვი. არ მოისვენა სანამ კაცმა თხოვნა არ აუსრულა და ცულით თავი არ გაუტეხა. თავგატეხილი დათვი ტყეში თავისი ბუნაგისკენ გაძუნძულდა. კაცი კი სახლისკენ გაეშურა. ვერაფრით ვერ გაიგო, რატომ გააკეთებინა დათვმა ასეთი უცნაური რამ. სულ იმის ფიქრში იყო და როგორ არის და რამე ხომ არ გადახდაო. მეორე დილას მივიდა ტყეში კაცი, მაგრამ დათვი ვერსად იპოვა. ძალიან განიცდიდა და დარდობდა დათვის ამბავს. რამდენიმე დღეში ისევ შეხვდნენ ერთმანეთს მეგობრები. დათვს თავზე ჭრილობა თითქმის სულ შეხორცებოდა. ვეღარ მოითმინა კაცმა და გაკვირვებით შეეკითხა მეგობარს. რად გამოტეხინე თავიო? უთხრა დათვმა კაცს. ძმაო, შენის ცულით დაკოდილი თავი გამიმრთელდა და შენის ცოლის ენით დაკოდილი გული არაო. ენით მოკვდება კაცი, სხვით არა. ენით მკვდარს ენა ვეღარ აღადგენსო.